Arasamtavrobo organizatsia samegrelos khmis ofisshi organizatsiis tsevrma Theona Kardavam dges briefingi chaatara. Misi ganzkhadebit organizatsia aktivoradaa chartuli denulta binebi dakmaqopilebis saketxshi. Rogorc Theona Kardavam dgevande briefingze ganatskhada ramodenime dgitsin adgili khonda demnelebis mkhridan mshenebare binebshi shechris fakts. Theona Kardavas ganzkhadebit organizatsia ar miesalneba mzgavs kanonsatsenaamdego fakts. Tumsats khadebso arasamtavrobo organizatsiis sakhalsamopharebuli pirebi garkveuli finansuri სარგებლის სანაცვლოდ პირდებიან დევნილებს, რომ ბინები დააკმაყოფილებენ. დევნილების გარკვეული სეგმენტი, რომლებიც ცდილობენ საპოდაჟით უკიდურესი ზომების მიღებით, შენებარე კორპუსებში შეჭრის მცდელობით მოახდინონ ზეგავლენა დევნილთა სამინისტროზე და მიიღონ ფართები, იქნება ითვლება არაკანონმდებარე ქმედებად და არ იქნება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მხარდაჭერილი კონკრეტული თანხების და გაღების ხარჯზე მოხდებოდა ფართების მიკუთვნება, ეს მცდელობა იქნა ჩაშლილი. ჩვენ არ დაგვისახელებია მაშინ, რომ ეს დევნილთა სამინისტროს ეხებოდა, ეს ეხებოდა ქვედა ეშელონებში ინდივიდუალურ ინდივიდებს, რომლებიც ატყუებდნენ გარკვეულ სეგმენტს დევნილებისას, რომ თანხების გადახდის შემთხვევაში ისინი მოხდებოდნენ კომისიაში, დაესწრებოდნენ ამ პროცესს და მათი ლობირების ხარჯზე მოხდებოდა მათზე ბინების და ფართების განაწილება. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ინფორმაციას არფლობენ დევნილთა სამინისტრო საჭარისა და სამეგრელო ზემოსვანეთის ტერიტორიულ ორგანოში. უწყების ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულების დავით ნარსიას განცხადებით, ასევე ადგილი არ ქონდა დევნილთა მხედა მშენებარე კორპუსებში თვითნებური შეწრის მცდელობას. ჩვენ ამ ეტაპზე არფლობთ ამ ინფორმაციას, ასევე გეტყვით იმას, რომ ჩვენ მივესალმებით სამოქალაქო სექტორის ჩართულობას ამ ბინების განაწილების პროცესში და მზად ვართ განვიხილოთ ყველა ის ფაქტი, რომელიც არის ამ საკითხთან დაკავშირებული. ჩვენ მზად ვართ ასევე, რომ მივიღოთ ყველა ის ინფორმაცია კიდე საბათლოს დონეზე, თუ საჭირო იქნება სამინისტროს დონეზე და ყველა იმ ფაქტს, რომელიც იქნება გახმაურებული ან მოსული ჩვენ სამინისტროში, მიეცემა მსვლელობა და რეაგირება. რაც შეეხება დევნილთა ბინები დაკმაყოფილების პროცესს, როგორც დავით ნარსია აცხადებს, თაბუკაშვილის ქუჩაზე დევნილთათვის განკუთვნილი ფართი 320 ოჯახისთვისაა განკუთვნილი, ხოლო სპეციალური აპლიკაცია 4000-ზე მეტმა იძულებით გადაადგილებულმა პირმა შეავსო. ამ ეტაპზე მიმდინარე მოკვლევები თებერვლის ბოლოს დასრულდება, ხოლო თუ როდის დაიწყება უშუალო შესახლების პროცესი უცნობია. დავით ნარსიას განცხადებით, ამის შესახებ ინფორმაცია იქნება საჯარო და ის სამინისტროს ვებგვერდზე განთავსდება.